თუ შენ ხარ ქალი, რომელთანაც სისტემატურად ამყარებენ არასასურველ კომუნიკაციას, წერენ, გირეკავენ, გელოდებიან სახლთან, სადარბაზოსთან, სამსახურთან თუ ქუჩაში, თუ გრძნობ, რომ გითვალთვალებენ, გაშინებენ, არ გაძლევენ მოსვენებას, თუ ამის გამო იძულებული ხდები შეცვალო მარშრუტი, საცხოვრებელი, დრო, შენი ჩვევები. გახსოვდეს, რომ ეს უბრალოდ ყურადღება არ არის. ეს ადევნებაა. ადევნება კი დანაშაულია. შენ არ ხარ ვალდებული მოითმინო. შენ არ ხარ ვალდებული გაჩუმდე. არ ხარ ვალდებული შეეგუო შიშში ცხოვრებას. კანონი შენს მხარესაა. თუ თავს გრძნობ დაუცველად, საფარი აუცილებლად დაგიცავს. მოგვწერე, დაგვირეკე. მოგისმენთ და დაგეხმარებით. მოდით ერთად შევებრძოლოთ ძალადობას. გახსოვდეს, ადევნება არ არის სიყვარული. ადევნება ძალადობაა..